ხუთი წელი სოფი კოჭიაურელის გარეშე ლეგენდარულ მსახიობს დღეს 56 წელი შეუსრულდებოდა ფოტო გამოფენა და წიგნის პრეზენტაცია საიუბილეო თარიღი ხელოვნების სასახლეში აღნიშნეს. კინოსა და თეატრის ლეგენდარულ მსახიობს სოფი კოჭიაურელს დღეს 56 წელი შეუსრულდებოდა. აღნიშნული თარიღი საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში განსაკუთრებულად აღნიშნეს. ხელოვნების სასახლეში სოფიკოს გორელიეფი გაიხსნა. ასევე გაიმართა წიგნისა და დოკუმენტური ფილმის სოფიკოს პრეზენტაცია. ესა ჩვენი ისტორია და საუბედროთ ძალიან ბევრი ცნობილები წავიდნენ და ასანანებელია ეს ყველაფერი, თუმცა დღევანდელი საღამოები გენიალურიდან უნდა მოახერხოთ ყოველთვის, რომ ჩვენ სახელოვან ადამიანებს პატივი მივაკეთოთ. მე მიხარია, რომ ვარ მე და ჩემი კულტურის სამინისტრო ერთ-ერთი მასპინძელი დღეს სოფიკოს დაბადების დღეზე. ვფიქრობ, რომ ამ ხელოვნების არაჩვეულმა სახლმა მაქსიმუმი გააკეთა, რომ ეს დღე ყოფილიყო ასეთი ლამაზი, როგორიც არის. ეს არის ცნობილი სერგო ფარაჯანოვის ფილმი საიათნოვა, საიდანაც არის ეს კადრები. თქვენ ხედავთ, იქ სოფიკო თამაშობს ორ როლს. 76 ფოტო მსახიობის მიერ შესრულებული ფილმებიდან, სპექტაკლებიდან და პირადი ცხოვრებიდან მუზეუმის ეზოში გამოიფინა. ის არ წასულა და მისი ნამუშევრები, მისი როლები, მისი პიროვნული თვისებები დღესაც ისევეა თითოეული აქ მყოფი ადამიანის გვერდით, როგორც მაშინ, როცა ის დააბიჯებდა ჩვენს ქალაქში. აბა მოგიზრო, პატარა არ მოგივი. პირველი კინოროლი 19 წლის ასაკში რეზო ჩხეიძის ფილმში ჩვენი ეზო ითამაშა. ლეგენდარულ სოფიკოს მეგობრები ასე იხსენებენ. სოფიკო ჩემი ბავშვების ამხანაგი იყო, სულ ბავშვებს და 10 წლის ორი ხარ იყო სოფიკო იყო. და 8 წლის მე ვიყავი 10 წლის სოფიკო ჩემს უმცროსი იყო. 2 წლის და იმის შემდეგ მე უკვე კოლეგები გავხდით და ჩემთვის ძალიან ახლობელი და ძალიან ძირფასი იყო. ხრეს გასირავდა შენი გულისთვის, კან არაფერზე არ დაიხევდა, თუ დაინახავდა რომ შენ ჭირდება როგორც მის ახლობელს, მის პარტნიორთა. ხა იმდენი ამ გვაქვს გაკეთებულია, რომ ვიხსენებ გულისთვისაც მიხდება. ადამიანი, რომელიც ანათებდა, ასხივებდა ნიჭიერებას, ღირსებას, რაღაცა ქალურ საოცარ კდემა მოსილებას და ეს ყო ადამიანი, რომელიც ძალწაროშრელი კვალი დატოვა, არა მარტო ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ასაბედნიეროდ პირადად ვიცნობდი. სოფი კოჭიაურელი თბილისში ლეგენდარული მსახიობის ფერიკო ანჯაფარიძისა და რეჟისორ მიხეილ ჭიაურელის ოჯახში დაიბადა. მსახიობს 40-ზე მეტ ფილმსა და 20-ზე მეტ სპექტაკლში კომედიური და ტრაგიკული როლები აქვს შესრულებული. სოფიკო 2008 წლის 2 მარტს ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. Камышев из Болот.